უსაფრთხოება საზოგადოებრივ Wi-Fi ქსელებში. Გასული 10 წლის მანძილზე უკაბელო ქსელებმა დიდი პოპულარობა მოიპოვა, რადგან მათი გამოყენება მარტივია და მოსახერხებელი. Ამავდროულად, ღია ქსელები საუკეთესო სივრცეა ჰაკერებისთვის მომხმარებლების ინფორმაციის მოსაპარად, თუმცა ამასთანავე იზრდება საფრთხეებიც. Თუ გადაწყვეტ გამოიყენოთ უფასო საზოგადოებრივი Wi-Fi, იყავით ფრთხილად და დააკვირდით თუ რომელ ვებგვერდზე შედიხართ. Არ შეხვიდეთ ისეთ ვებგვერდებზე, რომლებიც პაროლს ითხოვენ, რადგან ჰაკერებს შეუძლიათ გამოიყენონ სპეციალური პროგრამული უზრუნველყოფის საშუალებები, რათა წდომა მოიპოვონ თქვენს ინფორმაციაზე. Არსებობს შემთხვევები, როცა ქსელში შესასრულად ითხოვენ სოციალურ ქსელებში გვერდის მოწონებას, რომლის ვიზუალიც თითქმის რეალურად გამოიყურება. Თუმცა როგორც კი ამ თითქმის რეალურ საიტზე შეიყვანთ პირად მონაცემებს, მათ ჰაკერები დაეუფლებიან. Მოერიდეთ ისეთ ვებგვერდზე შესვლას, რომლებიც ახდენენ მგრძნობიარე ინფორმაციის, პირადი მონაცემების დამუშავებას. უპირატესობა მიანიჭეთ დაცულ, პროტოკოლზე მომუშავე ვებგვერდებს. Sando VPN-ის გარეშე ნებისმიერი ინფორმაცია, რომელსაც თქვენ გააგზავნით ან მიიღებთ, შეიძლება დაუცველი აღმოჩნდეს. Იფიქრეთ თქვენი მობილური მოწყობილობების შესახებ ისე, როგორც ამას საკუთარი პასპორტის შემთხვევაში გააკეთებდით. Ცხადია, თქვენ არასდროს დატოვებთ პასპორტს უყურადღებოთ და არ მისცემთ სხვებს თქვენს პირად ინფორმაციას.